NATO-ს აისაბის მინისტრების შეხვედრაზე ჩვენ მოგვეც საქართველოს დელეგაციას შესაძლებლობა გაგვეცნო ჩვენი ხედვა პოსტ აისაბის განმავლობაში როგორ მონაწილეობას მიიღებს საქართველო ავღანური უსაფრთხოების უზრუნველყოფის საქმეში შევთანხმდით იმაზე რომ საქართველოში გაევლია წვრთნებს და განათლებას მიიღებენ ავღანელი სამხედროები ასევე ადგილზე ავღანეთში ჩვენ გავაგზელებთ მათ მომზადებას ასევე მე მინდა თქვა რომ განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს რომ აისაფის ოპერაციის დასრულებამდე საქართველო მთლიანად იქნება წარმოდგენილი და დაეხმარება ავღანურ უსაფრთხოებას განსაკუთრებით იმ რთულ პერიოდში რომელიც ელოდებათ მათ არჩევნების ჩატარების პროცესში ჩვენ ამერიკულ მხარესთან ერთად ბრიტანულ მხარესთან ერთად ავსტრალიასთან ერთად განვახორციელებთ ასეთი უსაფრთხოების ზომების მიღებას განსაკუთრებული ყურადღება იქნა რა თქმა უნდა გამახვილებული თავად პანეტას გამოსვლაზე რომელმაც საკუთარი პრეზიდენტის და მისი ხედვა წარმოადგინა როგორ უნდა განვითარდეს მისია 14 წლის შემდეგ ეს არ იქნება ეს იქნება პირველ რიგში ახალი მისია არ იქნება გაგრძელება აისაფის ამას დაჭირდება ახალი მანდატი თვითონ პოლიტიკური გადაწყვეტილება ნატოსგან ამას დაჭირდება თავად გადაწყვეტილება ავღანური მხარის მიერ რომ გაგრძელდეს ეს ოპერაცია ამიტომ ეს შეთანხმებები იქნება ამ ორ წელიწადში მისაღწევი მისია არ იქნება საბრძოლო მისია იქნება მხარდამჭერი გამოძიელების გამზიარებელი თუმცა იქ იქნება აუცილებლად საბრძოლო კომპონენტი იმ სტრატეგიული მხარდაჭერისთვის ავღანური უსაფრთხოების ძალისთვის თუმად დაჭერდა ეს იქნება საჰაერო მხარდაჭერა სადაზვერო უზრუნველყოფა და ასე შემდეგ ასე რომ ძალიან ნაყოფიერი და ასე ვთქვათ საინტერესო შეხვედრა იყო ძალიან ბევრს დეტალებს მოეფინა ნათელი და რაც მთავარია ყველა მიესალმა საქართველოს შემდგომ მონაწილეობას ალიანსის ამ ოპერაციაში და ყველა აღნიშნა რომ ეს კიდევ უფრო აახლოებს საქართველოს ნატოსთან და ნატოს წევრობასთან.